იყო. კაპიტალიზმის შესაჩერებლად სტალინი თავის მეთოდს იყენებს. ეს არის მოდელი, დამზადებულია მოსკოვში. Kremlis mbrzanebeli komunistebs tavrobashi shesvlisken mouzodebs. Ameyeridan mat unda gaanadgurom partiebi, romlebtanats gaertianebuli iqven da ertpirovnuli zalaupleba moipovon. Es ertpartiuli mmartvelobis dasatsqisia. Ruminetshi konservatorebs ishoreben, administratsias tsmenden, 1000 mosamartles samsakhuridan agdeben da archevnebs aqalbeben. Comunistebi ძალაუფლებაში მოდიან. Mepe Mihai I, იძულებულია ტახტიდან გადადგეს. Ungretshi, პრემიერ-მინისტრი Ferenc Nadi, წინააღმდეგობის გაწევის გადაწყვეტილებას იღებს. 1947 წლის ივნისში, მის ვაჟს იტაცებენ, რის გამოც უკან დახევა უწევს და შვილის დაბრუნების შემდეგ შეერთებულ შტატებში მიდის. Sami tvis shemdeg Bulgaretshi komunisti lideri Georgi Dimitrovi khelisuflebis satavashi modis. Male mis mozinaagmdeges Nikola Petkov sakaveben, tsikheshi svamen da 1957 წლის სექტემბერში misi chamoghchobis ganachenis isruleshi moghavt. Amave periodshi Polonetshi glekhta partiis lideri Stanislav Nikolavchiki komunisturi partiis khmedebas amkhels. 1947 წლის ოქტომბერში ის იძულებულია მეუღლესთან ერთად ინგლისში ეფაროს თავი. Არ მინდოდა განტევების ვაცად ქცეულიყავი. Მით უმეტეს, რომ ჩემს პარტიას მუშაობის გაგრძელება აღარ შეეძლო. Რამდენიმე თვეში სტალინმა საწადელს მიაღწია. Აღმოსავლეთი ევროპის ყველა ქვეყნის მთავრობა მის სტილში მუშაობს. ჩერჩილის წინასწარმეტყველება ახდა. Აღმოსავლეთ ევროპას რკინის ფარდა ჩამოეფარა. Თუმცა ერთი ქვეყანა ჯერ კიდევ არ დამონებია მას. ჩეხოსლოვაკია. Misi prezidenti Eduard Beneši საბჭოთა კავშირთან ყოველთვის მეგობრული ურთიერთობის შენარჩუნებას ცდილობდა. Მარშალის გეგმასთან სტალინის დაპირისპირების გამო ჩეხოსლოვაკიის დელეგაცია კრემლში იმ იმედით მიდის, რომ სტალინს დაფიქრებისკენ მოუწოდებს. Თუმცა ამაოდ. დაბრუნებისას საგარეო საქმეთა მინისტრი იან მაზარიკი ამბობს: Moscovში წავედი როგორც თავისუფალი სახელმწიფოს მინისტრი და დავბრუნდი როგორც მოსკოვის ვასალი. Სტალინური კონტროლისადმი პროტესტის ნიშნად 1948 წლის თებერვალში დემოკრატი მინისტრები თანამდებობებს ტოვებენ. Კომუნისტები მომენტალურად ერთვებიან საქმეში, მოსახლეობას მღელვარებისკენ უბიძგებენ. Ქუჩებში 200,000 ადამიანი გამოდის, იწყება საყოველთაო გაფიცვა. Სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად პრეზიდენტ ბენეშს სხვა გზა არ აქვს. Ის უნდა დათანხმდეს მთავრობას, რომლის უმრავლესობაში კომუნისტები იქნებიან და რომელსაც ჩეხოსლოვაკიის კომპარტიის მდივანი კლემენტ გოტვალდი უხელმძღვანელებს. Ეს სახელმწიფო გადატრიალებაა.